შებოლილი ცხარე სოუსი. წარეა. მაგრამ კარგია. ტომი ჯერში რო ხო ცაკი და რამე ხოლმე. საკვების გასაცხელებელი საშუალება, რომელშიც მოთავსებული არის ეგრეთ წოდებული კარბიტი, რომელიც წყალთან კონტაქტში შესვლისას ცხელდება, წყალს ადუღებს. ამ პაკეტში უნდა ჩავასხოთ წყალი, ეს ადუღდება, ეს პაკეტი უნდა მოვათავსოთ ამ პაკეტში და საჭმელს გავაცხელებთ მოკლედ. ასანთი. შემდეგი ლოტი. შოკოლადი. შავი შოკოლადი ეს სხვათა შორის. კოუზი, ხელსახოცი, კბილის საჩიჩქნით საშუალება, შრალი და სველი ხელსახოცი. ჩანგალიც. ჩანგალიც. გამაგრილებელი სასმელის ფხვნილი. ჩვეულებრივ გემოქვს მოკლედ. გაზგასული ფანტაა მოკლედ. შემდეგი ყავა, ჩაი, გურიელი. ანუ შაქარი გვაქვს 2, მარილი გვაქვს 1. ჯემი და სანელებელი. ატმის ჯემი. კარგი, საკმარისი. ჯემიერია. არა, კარგია. ადეკვატურია, ნორმალურია. შილი შებოლილი ცხარე სოუსი. წარეა. მაგრამ კარგია. ტომი ჯერში რო ხო ცაკი და რამე ხოლმე. მოკლედ სულ ეს იყო მშრალი ულუფის მე-11 მენიუ, რომელიც შეგიძლიათ შეიძინოთ ქალაქ თბილისში ვახალას მაღაზიაში, რომელიც მდებარეობს ავლაბრის მეტროსთან ნიკიფორე ირბახის 10 ნომერში და მეორე ფილიალი მდებარეობს ჭავჭავაძის 34 ნომერში, სავაჭრო ცენტრ პიქსელში, მეორე სართულზე.